კამელია ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი ჩაგვრთვება ახლა პირდაპირ ეთერში საღამოშტობის ბატონო ნიკა, როგორც მოისმინეთ თქვენ ალბათ უკვე პრემიერის განცხადება, მან დატოვა თანამდებობა, როგორია თქვენი შეფასება? მოგესალმებით, პირდაპირ გეტყვით, ბევრი ვერაფერი ვერ გავიგე მისი საუბრისგან. ბევრად უფრო ღირსეულად წავიდა ბატონი ღარიბაშვილი და რას გულისხმობ. ბატონო ღარიბაშვილმა ისმაის თქვა, რომ იცით, ბიძინამ დამნიშნა და ბიძინამ გამიშვა. ბატონო კვირიკაშვილმა თქვა შემდეგ, რომ თითქოს მას აქვს უთანხმოება თვეების განმავლობაში ხელთა დაკავშირებით პარტიის თავმჯდომარესთან. თვეების განმავლობაში, არა და სამი კვირის წინაერთში ეს ქართული სოციალისტური საბჭომ მხოლოდ პარტიის თავმჯდომარეს. ასევე ეს ადამიანი 30 მარტს თვენახევრის წინ პრაქტიკულად საუბრობდა ცინიკურად საზოგადოებას ესაუბრებოდა და მათ შორის ოპოზიციის წარმომადგენლებს, რომ აქ ყორნებითო რომ დასტრიალებთო ჩვენს ადმინისტრაციასო და როელოდებით ტაიმერი როდის დარიკავს და როდის გადავდგებიო, პირობას გაძლებთ, რამდენიმე წელი ეს ტაიმერი არ დარიკავს. აქედა გამომდინარე, რისი თქვა შეიძლება და ძალიან თამამად უკვე დიახაც საზოგადოების ეს არის პირველი, მაგრამ ძალიან პატარა ჯერ გამარჯვება. ეს არის უკანასკნელი მთავრობა, რომელსაც ბიძინა ივანიშვილი წარადგენს, უკანასკნელი მთავრობა. ყველაფერი დამთავრდება შემოდგომაზე. ბიძინა ივანიშვილმა დაიწყო ბარტყების გადმოგდება საკუთარი თავის გადასარჩენად, გადმოაგდო მირზასუბელიანი, გადმოაგდო შოთაძე და ეხა გადმოფერთხა მთელი მთავრობა, თუ გადმოფერთხა მე იმედი მაქვს, რომ ვერ გაბედავს ეხლა ხალბატონი ცოლოკიანის, ბატონი გახარიასი და სხვა კორუმპირებული ადამიანების დატოვებას ამ მთავრობის შემადგენლობაში. ადამიანი, რომელიც ახლა საუბრობდა და გვემშვიდობებოდა და თუმე მან აღორძინა ეკონომიკა, მიუხედავად იმისა, რომ პრობლემები დარჩა და საუბრობდა, რომ ქვეყანა სწორი მიმართულებით ვითარდება, მაშინ როდესაც უახლოესი კვლევები გვაჩვენებს, რომ 67% მოსახლეობისა საუბრობს, რომ ქვეყანა არასწორი მიმართულებით ვითარდება, 73% საუბრობს, რომ ქვეყანაში უმუშევრობა იზრდება და იზრდება, 55% მოსახლეობისა ამბობს, რომ კორუფციაშია ქვეყანა ჩაფლული და 75%-ამდე საუბრობს, რომ კრიმინალი გაიზარდა. ქვეყანაში დიახაც შარდის სუნად ყარს სახელმწიფო ბიძინა ივანიშვილის პირობებში. ადამიანებს ბიძინა ივანიშვილის გინებისთვის და ქართული ოცნების გინებისთვის შარდს სახეზე უსმენენ. ადამიანებს ამ ქვეყანაში შვილებს უკლავენ და 6 თვის თავ განმავლობაში ყველამ ვიცით, ყველები და ყველების მფარველები არათუ არზიჯიან, არამედ ცინიკურად ეპლობიან შვილოქმო მამებს. აი ეს ქვეყანა ბიძინა, ჩემი ხმა გესმით ბატონო ნიკა? ამიტომ ვერ შე ბატონო ნიკა, გესმით ხო? თქვენი აზრით, პრემიერის გადადგომა გამოიწვევს ერთგვარ ჯაჭვურ რეაქციას და დატოვებენ დაუშვათ პოსტებს და თანამდებობებს სხვა მინისტრებიც? არავინ აღარ კითხავს ბიძინა ივანიშვილს. ახლა აღარავინ აღარ კითხავს, ვინ იქნება იუსტიციის მინისტრი და ვინ იქნება პრემიერ-მინისტრი. ეხლა პირადი ზარეულის და პირადი თანამშრომლის დანიშნვა უნდა ქალბატონი ჩიტიშვილი ის? და ის აღორძინებს ეკონომიკას და ის აიყავს ქვეყანას წინ. ოლიგარქატი უნდა დამასხეს, ბიძინა ივანიშვილი უნდა ჩამოშორდეს მართვის ადავეებს და ამას გააკეთებს საზოგადოება. საზოგადოებამ აიძულა უკანასკნელ დღეებში გაეკეთებია ის და იტირა ეხა პრემიერ მინისტრმა და რეალურად მისი განცხადება რა იყო, რომ მე ხო ოდნავ მაინც უკეთესი ვარ ბატონ ღარიბაშვილზე. აი ღარიბაშვილის ნაირად ხო არ მივდივარ, ყველა უკლები ქართულ ოცნებაში მი კაბინეტში, მათ შორის დეპუტაციის შემოგვდგომებსაც გულისხმობ, არიან ღარიბაშვილები და კვირიკაშვილები. აი როგორც უბრალოდ ღარიბაშვილები და ღარიბაშვილი და კვირიკაშვილი ხშირად ჩანდნენ. აი ზუსტად ისეთივეა მათი დამოუკიდებლობის ხარისხი, როგორი დამოუკიდებლობის ხარისხი იყო ბატონი კვირიკაშვილის და ღარიბაშვილის და ადამიანთან წარმოიდგინეთ კიდევ რა იკადრა წასვლამდე და თქვა, თითქოს აი დრო მოვიდა, უნდა მივცეთ საშუალება პარტიის თავმჯდომარის მართოსო ქვეყანა და თავის შეხედულებების ამებ დააკომპლექტოს კაბინეტი. ბატონი კვირიკაშვილი აკომპლექტებდა ყველა ამ ადამიანს ნომინალურ პრემიერ-მინისტრად აღიქვამდა ყოველთვის. მაგრამ ეხა მას ეცით რა აინტერესებდა, რეალურად აინტერესებდა ეხა სახლში რომ იყო ორი მისი ბავშვობის ძმაკაცი, რო დახვდება მასთან სახლში და ორ ჩიქაღვინეს დალევენ დღეს აღამოს, არ ეთქვათ მისთვის, რომ აი რა ღარიბაშვილი უფრო ისეულად წავიდა და აი ეპრანჭებოდა რეალურად ბავშვობის მეგობრებს. თამადა არის ჩამოყალიბებული ადამიანი, ვის ხელში ვიყავით ხახნო, ვის ხელში ვრჩებით ჯერ კიდევ. ეს გამარჯობა ბოლომდე უნდა მივიყვანოთ, არ უნდა გავჩერდეთ, არ უნდა გავჩერდეთ. მე ხარ რუსთავში ვიდგა პროკურატურასთან, სადაც დიდი მადლობა ბატონო ნიკა. იმის აგიოთ რეალურად დასაჯო კვლელები და დასაჯო ქართული ოცნების ადამიანები, ვინც შარდი წაუსვა სახეზე ადამიანს, რომ ბიძინა ივანიშვილი შეაგინა.
საცეცეც სხვაგანეძებენ სხვაგანეძებენ განტევების ვაცებს და ბიძინა ივანიშვილს მოუწევს წელსვე დამშვიდობება და თუ ეცოტავა ხალხი ქართულოცემას რუსთაველის გამზირზე კი ბატონო დაგვინახო და დაგვხოვო ნაციონალური მოძრაობის ლიდერი ნიკა მელია საუბრობდა პირდაპირ ეთერში.